11 თებერვალი ევროსაბჭოს გადაწყვეტილებით 2019 2009 წლიდან უკაცრავად 112-ის დღე არის გამოცხადებული განსაკუთრებით პანდემიის პირობებში და პანდემიის დროს აი ამ რიცხვმა და აი ამ რიცხვის უკან მდგომმა ადამიანებმა და ორგანიზაციებმა განსაკუთრებული მნიშვნელობა შეიძინა და ახლა ჩვენ საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრის 112-ის დირექტორთან ბატონ გიორგი არსოშვილთან გავარკვევთ თუ რა გამოწვევების წინაშე დგას დღეს 112 და როგორ ერთვება ის აი ამ დღის აღნიშვნაში დილამ მშვიდობისა ბატონო გიორგი როგორ გესმით ჩვენი ხმა დილამ მშვიდობის მივესალმები ტელემაყურებელს და გილოცავთ ცხადია პროფესიულ დღეს კარგად ისმის თქვენი ხმა ბატონო გიორგი მადლობა მოლოცვისათვის ცხადია აუცილებლად უნდა გითხოთ ჯერ იმასთან დაკავშირებით როგორ ერთვება როგორ აღნიშნავს დღეს საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი ამ დღეს და მე ვისაუბროთ პანდემიურ რეალობაზე და გამოწვევებზე დიდი მადლობა უერთდები მილოცვას ვულოცავ თითეულ თანამშრომელს 112-ის და კიდევ ერთხელ დიდ მადლობას ვუხდი მათ დაუღალავი შრომისათვის, რომელსაც 24 საათიან რეჟიმში ახორციელებენ. მინდა გითხრათ, რომ დღეს აღინიშნება 112-ის დღე, ყოველ წელს 11 თებერვალს 2009 წლიდან აღინიშნება ეს დღე, 80-ზე მეტ ქვეყანაში აღინიშნება მსოფლიოს მასშტაბით და რა თქმა უნდა ჩვენს ყოველწლიურად სიმბოლურად აღვნიშნავთ ამ წელს. რა თქმა უნდა, წლევანდელი წელიც არ არის გამონაკლისი, ჩვენ სიმბოლურად აღვნიშნავთ დღევანდელ დღეს და მოხდება შესაბამისად თანამშრომლების დაჯილდოება, გავრცელდება ჩვენი ელექტრონული ჟურნალი იმ აქტივობების, რომლებიც განვახორციელეთ 2020 წელს. რა თქმა უნდა, დღევანდელ დღეს ასევე ჩვენს ევროპელ კოლეგებთან მოხდება მილოცვების გაზიარება და ასე ვთქვათ, დღევანდელ დღეს იქნება საზეიმო განწყობა 112-ში. ბატონ გიორგი, ცხადია პანდემიისთვის არავინ იყო მზად მთელ მსოფლიოში და 112-საც დაუდგა ასე ვთქვათ რთული პერიოდი პანდემიის დასაწყისში, როდესაც ძალიან ბევრი ადამიანი რეკავდა და დახმარებას ითხოვდა. დღეს საინტერესოა, უმკლავდება თუ არა აი ამ გამოწვევას 112 საქართველოში და რამდენად გაიზარდა თანამშრომლების რაოდენობა ამ პერიოდში. ნამდვილად გეთანხმებით, პანდემია მთლიანად შეცვალა 112-ის დღის წესრიგი. ჩვენ შევიძინეთ ახალი დატვირთვა ნებისმიერ მოქალაქეს, რომელსაც ჰქონდა და აქვს მკვეთრად გამოხატული სიმპტომები COVID-თან დაკავშირებით, შეუძლია მიმართოს 112-ს და შემდგომ უკვე 112 ახორციელებს შესაბამის სამსახურების მიმართ გადამისამართებას. გასული წელი ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იქიდან გამომდინარე, რომ საგრძნობლად იყო მომატებული მომართვიანობა და მინდა გითხრათ, რომ ახლობით 7 მილიონი ზარის მართვა მოგვიწია ჩვენ გასულ წელს და უნდა აღინიშნოს, რომ ამ 7 მილიონი ზარიდან დაახლოებით 35% სამწუხაროდ აი ამ პანდემიური ფონის მიუხედავად კვლავ არამიზნობრივი იყო და კიდევ ერთხელ მე მინდა ვთხოვო თითოეულ მოქალაქეს, რომ გადაუდებელი დახმარების ცხელი ხაზი 1-1-2 გამოვიყენოთ მხოლოდ მიზნობრივად. ვინაიდან უნდა გვახსოვდეს, რომ იმ წამებში, როდესაც ჩვენ ვაყოვნებთ არამიზნობრივად სატელეფონო ხაზს, შეიძლება რომელიმე მოქალაქეს რეალურად ესაჭიროებოდეს დახმარება. რაც შეეხება დღევანდელ რეალობას, რა თქმა უნდა, ეპიდემიოლოგიური სიტუაციის გაუმჯობესების პარალელურად ჩვენზეც აისახა ეს სიტუაცია და შედარებით შემცირებული არის მომართვიანობა. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ სტაბილურად მაინც დღის განმავლობაში დაახლოებით 11000-12000 ზარის მართვა გვიწევს ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში. ბატონ გიორგი, ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის. კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ პროფესიული დღე და მიულოცოთ თქვენს თანამშრომლებს. რა თქმა უნდა, წარმატებას გისურვებთ. მე მაყურებელს შევახსენებთ, რომ ვესაუბრებოდით საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრის დირექტორს ბატონ გიორგი არსოშვილს და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადოთ თითოეულ თანამშრომლებს, რომლებიც ჩვენთვის მუშაობენ და ძალიან დიდ შრომას დებენ ამ ყველაფერში. მადლობა. ნამდვილად გეთანხმები აი ამ მილოცვაში ახლა ჩვენ